თუ შენც აბაზანაში რეცხავ ფეხსაცმელს და გინდა რომ შემდეგ იდეალურად დაალაგო, მაშინ ეს ვიდეო ზუსტად შენთვისაა. შევთანხმდეთ, რომ ფეხსაცმელების გარეცხვის შემდეგ აბაზანა ნამდვილად ძალიან ისვრება. მაგრამ ეს საერთოდ არ არის ჩვენთვის პრობლემა, მაშინ, როდესაც გვაქვს აკრილანი და შეგვიძლია რომ იდეალურად გავასუფთავოთ. აკრილანისთვის არ არსებობს შეუძლებელი დალაგების დროს. მიასხამთ დაბინძურებულ ზედაპირზე, გააჩერებთ 2-3 წუთი და თქვენ თვალწინ დაინახავთ, როგორ ამოაქვს ჭუჭყი. ღრუბლის ერთი გადასმაც კი საკმარისი იქნება, რომ დაინახოთ ის იდეალური სისუფთავე და საოცარი ბზინვარება. ძალიან ეფექტური არის აბაზანაში ნებისმიერი სივრცის გასაწმენდად აკრილის ზედაპირზე. რა თქმა უნდა, საშხაპე მინას ასუფთავებს ყველაზე მაგრად. მოკლედ, თუ გინდა რომ შენს აბაზანაში იყოს იდეალური სისუფთავე, საოცარი სურნელი და შეუდარებელი ბზინვარება და ამ ყველაფერს მიაღწიო ძალიან მარტივად, მაშინ აუცილებლად უნდა გამოიყენო აკრილანი.